ამბავით, თუ როგორ უნდა გამოაჩინოთ და შევხსნით Facebook-ზე, ანუ პაროლი. შევდივართ აი ეგ პაროლის მაჩვენებელზე ჯერ, მოდი ეს წავშალოთ, რომ არავინ არ გატეხოთ. შევდივართ ამ პაროლის მაჩვენებელზე და დავაჭერთ ბოლოს ასმატე კოდ, ანუ ეს ექსპრეს ელემენტი წერება რა. შევდივართ ამაში. ჩამოტეთულები იქნება ეს და აი აქ ლურჯად მონიშნულ მას name password რა. აი აქ 2P password. ამ password დავაჭერთ, წავშლით და დავწერთ text. Text. დავწერთ text. აი შენ პაროლის მაგრამ დაწერა ტექსტი. აქაც ტექსტი, აქაც ტექსტი, აქაც ტექსტი, აქაც ტექსტი. მადლობა.